დღეს ძიმედღე არის ძალიანაც საქართველოსათვის მოგეხსენებათ. ჩვენ გმირები გავიხსენეთ კიდევ ერთხელ და კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმისა, თუ საუკუნეების განმავლობაში ჩვენმა სახელმწიფომ, ჩვენმა ქვეყანამ როგორ მოაღწია. მოაღწია სწორედ იმ გმირების მხრებზე და ერთ-ერთი მათგანს დღეს პატივი მივაგეთ. შიული შარტავა არის სენაკის კვიდრი, როგორც მოგეხსენებათ, თუმცა მას მოღვაწეობა მოუწია საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, სადაც მოღვაწეობდა ბატონი ჟიული, ყველგან თავისი მზრუნველი ხელი დაატყო და დაგვირგვინება ამის იყო სწორედ აფხაზეთში, სადაც ის გახლდათ უმაღლესი თანამდებობის პირი და სწორედ თავისი მაგალითით უჩვენა მთელს ქვეყანას, როგორი უნდა იყოს ლიდერი. ჩვენ ისევ დაბრუნდებით აფხაზეთში. ჩვენ ისევ დაბრუნდებით სოხუმში. ჩემთვის 27 სექტემბერი ძალიან რთული დღეა. ორმაგად ტკივილიანი დღე, რადგან ამ დღეს დავკარგეთ ჩვენ თითქმის ყველაფერი. ახლობლები, ნათესავები, ჩემი ყოფილი მოსწავლეები, რომლებიც გმირულად იბრძოდნენ და დაეცნენ სოხუმის დაცვისათვის.